იტალიის კუნძულ სარდინიაზე ევროპის ყოველწლიური საავიაციო ფორუმი ქონექტ 2019 შედგა. კალიარიაზე მიმდინარე რიგით მე-16 ფორუმში მონაწილეობას 65 ავიაკომპანიის და 250 აეროპორტის 600-ზე მეტი წარმომადგენელი იღებდა. საქართველოდან ამ ფორუმში საქართველოს აეროპორტების გაერთიანება და ასევე ქართული ავიაკომპანია MY WAY Airlines იყვნენ წარმომადგენლები. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორის გიორგი ჩოგოვაძის განცხადებით, მსგავსი ფორუმები საავიაციო ინდუსტრიის ერთ-ერთი მთავარი მოვლენაა, თუმცა მას არ განუმარტავს თუ რა შედეგებით დაბრუნდნენ საქართველოში. ამას კი მარიამ ადამია უკვე მასთან ერთად გაარკვევს საქმე დილის მაყურებლისათვის. მოგესალმებით მარიამ დილომშვიდობისა, მოგესალმებით პატენი. დილომშვიდობისა. გარდა ქონექტ 2019 შედეგების ასევე უნდა მოვიკითხოთ რაინიერთან მოლაპარაკების მორიგი რაუნდის შესახებაც. შეგახსენებთ, რომ აპრილში გიორგი ჩოგოვაძემ BMG-სთან განაცხადა, რომ სავარაუდოდ 2020 წლისთვის ირლანდიური კომპანია საქართველოში შემოვა და სხვადასხვა მიმართულებით რეგულარულ პირდაპირ რეისებს დაიწყებს. რამდენად გამართლდა მოლოდინები, როგორია იანვარ-მაისის სტატისტიკა მგზავრთა გადაყვანის მიმართულებით და რა სიახლეებს უნდა ველოდოთ უახლოეს მომავალში საქართველოში. მოკლედ, საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. დილომშვიდობისა, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში დავიწყოთ ქონექტ 2019-ით. რა მნიშვნელოვანი სტრატეგიული ნაბიჯები გადაიდგა საქართველოსთვის, რა მოლოდინები გვაქვს, არის თუ არა მოსალოდნელი, რომ უახლოეს მომავალში საქართველოს ბაზარზე ახალი ავიაკომპანიები გამოჩნდნენ და რატომ იყო ფორუმი ზოგადად ჩვენთვის მნიშვნელოვანი? მადლობა მოწვევისათვის. ზოგადად ქონექტი არის ერთ-ერთი იმ ღონისძიებათაგანი, რომელიც ყოველწლიურად იმართება და გაერთიანებს სხვადასხვა ავიაკომპანიებს. ეს არის შეხვედრის პლატფორმა და რადგან საქართველოსთვის მნიშვნელოვანი ახალი ავიაკომპანიების მოზიდვა და აეროპორტების გაერთიანების ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია სწორედ ეს გახლავთ, რომ დავაინტერესოთ ავიაკომპანიები საქართველოში არსებული სამივე საერთაშორისო აეროპორტით. ჩვენ რა თქმა უნდა რეგულარულად ვიღებთ მონაწილეობას გავს პლატფორმაზე. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ქუთაისისთვის შევქმნით სპეციალური სტრატეგია, რომელიც გულისხმობს, რომ ქუთაისი არა მარტო ტურისტების შემოსვლის წერტილი უნდა იყოს საქართველოში და დაბალბიუჯეტიანი ფრენების საშუალება არა მარტო ტურისტებს უნდა ეძლეოდეთ, ამავდროულად ჩვენ თანამოქალაქეებს და რაც კიდევ უფრო საინტერესოა, რეგიონის ქვეყნების სხვადასხვა მოქალაქეს, მაგალითად აზერბაიჯანის, სომხეთის, აღმოსავლეთ თურქეთის და ჩრდილოეთ რუსეთის მოქალაქეებს უფრო მეტი საშუალება ეძლევათ, რომ იფრინონ ევროპის მიმართულებით, შედარებით დაბალ ფასად და ამავდროულად გეოგრაფიულად მათთვის ქუთაისი შეიძლება იყოს ყველაზე ახლო წერტილი იმისათვის, რომ წვემა გქონდეთ დიდი რაოდენობით დაბალბიუჯეტიან რეისთან. ამ შემთხვევაში საქართველოდან უკვე 2019 წელს 27 სხვადასხვა ევროპული ქალაქის მიმართულებით დაფრინავს უკვე პირდაპირ რეისები ქუთაისიდან. სწორედ ეს სტრატეგია კიდევ უფრო გავაღრმავოთ და შესაბამისად მეტი ეკონომიკური, პოლიტიკური შედეგი და ბენეფიტი დადგეს ქვეყნისათვის. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ დაემატოს რეისები ყველა მიმართულებით, მათ შორის რა თქმა უნდა ქუთაისის მიმართულებით და ქუთაისი ექნება სწორედ ეს სტრატეგია, რომ ქუთაისი არის ყველაზე ახლო წერტილი იმისათვის, რომ ევროპაში გაემგზავროთ დაბალბიუჯეტიანი რეისები. რას ველოდებით, ანუ ახალი ავიაკომპანიების შემოსვლასთან დაკავშირებით მაინტერესებს და რაინიერზე მინდა კიდე გითხოთ, თქვენ აპრილში ჩვენთან განაცხადეთ, რომ 2020 წლისთვის შემოვა ახალი ავიაკომპანია ქართულ ბაზარზე და აპრილში გქონდათ ზუსტად შეხვედრა კომპანიის წარმომადგენლებთან თვალწვდები გერმანიაში. რა გადაწყვეტილებით ჩამოხვედით, ვის შეხვდით და რას ველოდებით? რაინერთან ყველა ყველა მინისტრი აწარმოებდა გარკვეულების მოლაპარაკებას, იმიტომ რომ რაინერი დღეს არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ავიაკომპანია, გაუკვირდება მაყურებელს. ეს არ არის უკვე ყველაზე დიდი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია, ეს მე-6 ადგილზეა მგზავრთა გადაყვანის მიხედვით მსოფლიოს მასშტაბით, ევროპაში რა თქმა უნდა გამოკვეთილად პირველ ადგილზეა. შესაბამისად, ეს ინტერესი ლოგიკურია და ჩვენც რა თქმა უნდა დავიწყეთ ახალი ეტაპი ამ ავიაკომპანიასთან ურთიერთობის და მოლაპარაკებების საშუალებას, იმის თქმის საშუალებას, რომ თვითონ მოლაპარაკებები კარგად მიმდინარეობს, გვაძლევს ის, რომ ჩვენ რადიკალურად გავაუმჯობესეთ ის პირობა, რაზეც რაინერი დღეს თანახმაა. თუ შარშანთ და წინა წლებში ისინი ბევრად უფრო დიდი მოთხოვნები ჰქონდათ სახელმწიფოს მიმართ, ეს მოთხოვნები ბევრად უფრო შემცირებულია. თანხაში შემცირდა თუ თანხები გამოაკვდა საერთოდ? თანხაშიც შემცირდა, იმიტომ რომ ზოგადად ჩვენმა ქვეყანა ბოლო წლებშია ჩვენ
მოგეხსენა, რომ ეს არის საინტერესო მიმართულება, ტურისტული მიმართულება ამ შემთხვევაში და ეს რა თქმა უნდა ბიზნეს ინტერესს უფრო აღვივებს კომერციულ ინტერესს და ნაკლები ჭირდება რჩება მოთხოვნა, რომელიც სახელმწიფოსგან თანადაფინანსებას გულისხმობს მგზავრების მიმართულებით კონკრეტული თქვათ კვოტები იყო მაშინ დასახელებული და კონკრეტული თანხები. ამ ნაწილში მაინც რჩება ინტერესი. მარკეტინგული მხარდაჭერა რა თქმა უნდა ჭირდება ფაქტურად ყველა დაბალ ბიუჯეტიან ავიაკომპანიას. მარკეტინგული მხარდაჭერით სარგებლობს ვიზი არის, მარკეტინგულ მხარდაჭერაზე გვესაუბრება რა თქმა უნდა რაინერიც, თუმცა როგორც უკვე აღნიშნე წინა წლებთან შედარებით ეს რამოდენიმეჯერ უფრო გაიაფებულია ასე. ბატონო, თუ არსებობს გათვლები და ახლობებით რაინერის შემოსვლის შემდეგ, თქვა რამ გზა, რამოცობის გზავრთნაკადის გადაყვანაზე შეიძლება გქონდეს მას თქვა პრეტენზია, როგორ შეიძლება ბაზარი განაწილდეს, აი ამ მიმართულებით მათ თუ აქვთ გათვლები და თქვენ რა გათვლები გაქვთ ამასთან დაკავშირებით? თუმცა რაინერის მოლაპარაკებებს რო დაუბრუნდეთ, ეს ინტერესი ბოლო ხანში გამოიწვია ინფორმაციის კიდევ ერთხელ გავრცელებამ, თუმცა ჩვენ ყოველთვის თავს ვიკავებთ და ფრთხილად ვუდგებოდით ამ საკითხს, თვითონ პარტნიორთან მიმართებაშიც არ არის სწორი, სანამ ეს ხელშეკრულება არ შედგება ამაზე საუბარი და თქვენ შეკითხვას რო გავცეთ პასუხი ნებისმიერ ავიაკომპანიასთან მოლაპარაკებაზე, რა თქმა უნდა ისინი თუ არის სახელმწიფოს მხრიდან მინიმალური თანამონაწილეობა გარკვეულ ტიპის ხარჯებში, მაგალითად მარკეტინგის მიმართულებით, ისინი რა თქმა უნდა ხელშეკრულებით იწერება ის ვალდებულება, რა ვალდებულებას იღებს ავიაკომპანია ამ შემთხვევაში იქნება ეს ვიზი არის, რაინერი თუ სხვა რომელიც პირველი. ვიზი არის განვითარების გეგმებზეც მინდა კითხოთ, რას აპირებს და რატო გადავადდა 6 ანუ დაანონსებული 6 ახალი მიმართულება, რომელიც აგვისტოში უნდა განხორციელებულიყო და სექტემბერში გადაინაცვლა. კარგია რომ ახსენეთ ვიზი არის ჩვენი ძალიან კარგი პარტნიორი, მათ 2012 წელს დაიწყეს ერთი რეისით და წელს უკვე 27 რეისზე ავლენ და მაყურებელმაც მინდა იცოდეს რომ ჩვენ არ ვეძებთ ერთი ავიაკომპანიის მეორეცით ჩანაცვლების რაიმე გეგმას. ეს არის პირიქით, ეს არის ჩვენი ამოცანა და მიზანი გახავთ ვიზიართან კიდევ უფრო გაღრმავება თანამშრომლობის, მაგრამ ამავდროულად რა თქმა უნდა საქართველოს ჭირდება სხვა ავიაკომპანიების და ეს ვიზიართან მიმართებაში არანაირ უხერხულობას არ იწვევს. პირიქით, როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენ ვიზიართან ვაგრძელებთ მუშაობას იმისათვის, რომ უფრო მეტად გავაფართოვოთ ჩვენი თანამშრომლობა. რაც შეეხება 6 დაანონსებულ ახალ მიმართულებას, რომელიც მესამე ბაზით, ანუ მესამე საჰაერო ხომალდის საქართველოში ბაზირებით დაიწყება. თავიდან დაანონსდა, რომ ეს იქნებოდა აგვისტოში და გადაიდო 10 სექტემბრამდე. ამის მიზეზი გახდათ ის, რომ ავიაკომპანიამ საჰაერო ხომალდის წარმოებამ ოდნავ დაუგვიანა ვიზიარს ამ საჰაერო ხომალდების მიწოდება, შესაბამისად ამ პერიოდში, ამ ერთი თვის განმავლობაში მათ ფიზიკურად არ ყავდათ საჰაერო ხომალდი, რომ დაეწყოთ ეს რეისები, თუმცა 10 სექტემბრიდან ეს რეისები რა თქმა უნდა დაიწყება და ჩვენ თანამოქალაქეებს 6 ახალი ევროპული მიმართულებით ეკნებათ საშუალება რომ იფრინონ. რაც შეეხება სტატისტიკას, იანვარ-მაისის მონაცემებით ჩანს, რომ ზრდა გვაქვს თითქმის ყველა აეროპორტში, ამიტომ მაინტერესებს რამდენად არის მზად აეროპორტები, რომ მიიღონ დიდი რაოდენობის ტურისტული ნაკადები. აქვე მინდა გკითხოთ ბათუმის აეროპორტზე გამოცხადდა ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა, რომელიც 10 წლიან გეგმას დადებს. პარალელურად აჭარის მთავრობამ რამდენიმე კვირის წინ განაცხადა, რომ ახალი აეროპორტის მშენებლობა უნდა დაიწყოს ბათუმში, ხოლო ამ დროს ტავი აცხადებს, რომ ოქტომბერში უკვე უნდა დაიწყოს არსებულის გაფართოება. ანუ რა ხდება ბათუმში? ახალი აეროპორტს მივიღებთ თუ არსებულს ვაფართოვთ თუ ორივე ერთად შეიძლება რომ მოხდეს? პირველ რიგში სწორედ ეს კვლევა გამოაჩენს თუ როგორი მოლოდინები და როგორი ის ტენდენცია შეიძლება ვივარაუდოთ ჩვენ ბათუმში, როგორია დღევანდელი მდგომარეობა მგზავრების გამტარუნარიანობის მიხედვით და ეს არ არის ერთ კომპონენტზე დამოკიდებული, ეს არის რამოდენიმე კრიტიკული წერტილი, რომელიც განსაზღვრავს საერთოდ აეროპორტის ეგრეთ წოდებულ capacity-ს, ანუ იმ საშუალებას, რამდენი მგზავრის კომფორტულად გატარების საშუალება აქვს აეროპორტს. ამიტომ ამ კვლევის შედეგად გამოჩნდება თუ როგორი პოტენციალი გააჩნია დღეს და როგორი პრობლემები აქვს დღეს ბათუმის აეროპორტს. როდის დადგება ის მომენტი, როდესაც ბათუმის აეროპორტი ფიზიკურად ვეღარ შეძლებს მგზავრების გატარებას, იმიტომ რომ ბათუმის აეროპორტის გარშემო ინფრასტრუქტურა საკმაოდ შეზღუდულია, თვითონ აეროპორტიც საკმაოდ შეზღუდულია, მას ერთი მხრიდან აქვს დაფრენის და აფრენის კურსი, გეოგრაფიიდან
გამომდინარე და ადგილობრივი ლოკაციიდან გამომდინარე, შესაბამისად შეიძლება არ გამოვრიცხავთ, რომ დადგეს საჭიროება, რომ გაზრდილ ტურისტულ ნაკადებს, გაზრდილ მგზავრთ ნაკადს დაჭირდეს სხვა აეროპორტის დახმარება, ან საერთოდ სხვა აეროპორტის აშენება, თუმცა ეს არ მოხდება ერთ დღეში. რა თქმა უნდა, თუ გამოჩნდება, რომ ახლო წლების განმავლობაში საჭირო იქნება აეროპორტის დიდი გამტარუნარიანობა, რომელსაც დღევანდელი აეროპორტი ვერ შეძლებს, მაშინ იქნება ლაპარაკი, სად შეიძლება აეროპორტის როდის გვეცოდინება შედეგები ამ ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის? ჩვენახევრის შემდეგ ჩვენ გვეცოდინება სრული დასკვნა, თუ როგორ შეიძლება გავითარდეს აეროპორტი. იეთ ასევე საერთაშორისო გაერთიანება გეგმავს, რომ სრული გეგმა გააკეთოს და სრული გათვლები გააკეთოს საქართველოს აეროპორტებთან დაკავშირებით. რას ელოდებით თქვენ, რა ინფორმაციების მიღებას ელოდებით ამ მოკვლევისაგან და თუ გქონდათ ამ თემაზე კონსულტაციები, რომ თქვენი ინტერესიც გაეთვალისწინებინათ მათ შორის ამ კვლევის ნაწილში, რომელსაც ისინი საქართველოსთან დაკავშირებით დეტებენ? აიათასთან ჩვენ ორნაირი ტიპის ურთიერთობა გვაქვს. ერთი, რომ ისინი მონაწილეობას ღებულობენ იმ საფასო კვლევებში, რომელსაც ჩვენ რაღაცის დაკვეთა გვინდა საერთაშორისო ექსპერტების მიმართულებით, თუმცა ის ინფორმაცია, რაც თქვენი არქის საშუალებითაც გავრცელდა, რომ აიატა ახორციელებს გარკვეულ ტიპის კვლევებს, მათ ამ შემთხვევაში ჩვენი თანამონაწილეობა გახლავთ მხოლოდ სტატისტიკური ინფორმაციის მიწოდება. მინდა მაყურებელმა იცოდეს, რომ ეს არ არის ძალიან სიღრმისეული კვლევა. დაახლოებით 4-5 გვერდზე იქნება, მაგრამ თვალსაჩინოდ იქნება წარმოდგენილი ჩვენ ქვეყანაში ავიაციის მნიშვნელოვნებაზე და ის უფრო ინფოგრაფიკების სახით გადმოცემს. ინფრასტრუქტურული ნაწილია თუ მათ შორის, აი მაგალითად, ვინ უნდა ხელმძღვანელობდეს აეროპორტს პრივატიზების საჭიროება და გასაგებია რაღაცებზე იმ კვლევაში, რომელიც თქვენი არქის საშუალებით გავრცელდა, არ იქნება. იქ იქნება დაახლოებით 4-5 გვერდიანი დოკუმენტი, რომელიც უფრო თვალსაჩინოდ გადმოცემს, როგორია სტატისტიკა, როგორია ტენდენცია და ყველა ეს დანარჩენი მიმართულებით კვლევა იქნება თბილისის აეროპორტის, ბათუმის თუ სხვა მიმართულებით. აიატა გააჩნია სპეციალური განყოფილება, აიატა კონსალტინგი, რომელიც იღებს ამ ბაზრის კვლევებში მონაწილეობას და შე შემთხვევაში საქართველოსშიც ჩატარებული აქვს სხვადასხვა კვლევა ავიაციის და აეროპორტების მიმართულებით. დღეს წესრიგში აეროპორტების პრივატიზების თემასთან დაკავშირებით რაიმე სახის თქვა წინასწარი კვლევის გაკეთება, რომ დაანგარიშდეს რა უფრო მომგებიანი იქნება ქვეყნისათვის ტურისტული თქვა ნაკადების ზოგადად მგზავრების ნაკადების ზრდისათვის, ან რამდენად შეიძლება რომ სახელმწიფოს ჩართულობით იყოს უფრო მეტი განვითარება. ამ სახელმწიფო განიხილავს თუ არა პრივატიზაციის საკითხს? თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველოში არის 3 საერთაშორისო აეროპორტი, თბილისი და ბათუმი ამ შემთხვევაში თავის ოპერირების ქვეშ არის და ეს ხელშეკრულება 2027 წლამდეა გაწერილი. შესაბამისად, დღეს კონკრეტულად რაიმე ტიპის პრივატიზაციაზე ლაპარაკი არ არის, არც ქუთაისის მიმართულებით, რომელიც ამ შემთხვევაში აეროპორტების გაერთიანება მართავს ქუთაისის აეროპორტს, თუმცა ჩვენ ღია ვართ ყოველთვის ესეთი საუბრებისთვის და თუ იქნება დაინტერესება ინვესტორების მხრიდან ქუთაისის აეროპორტზე, მაგალითად ჩვენ შეგვიძლია რომ ამაზე ვისაუბროთ, თუმცა დღეს ესეთი კვლევა, რომელიც ჯობს, არ არის, იმიტომ რომ სოფლიოში არსებობს სხვადასხვა მოდელი, არსებობს, როდესაც აბსოლუტურად სახელმწიფოს დაქვემდებარებაშია და უკვე ბევრია ესეთი შემთხვევა, როდესაც აბსოლუტურად პრივატიზებულია ავიაკომპანიებიც, აეროპორტებიც და მსგავსი ინფრასტრუქტურა. კახეთში მიმინოზე მინდა გკითხოთ, რა სიახლეები არის დაგეგმილი და არის თუ არა შესაძლებელი, რომ აეროპორტების გაერთიანების ბალანსზე გადმოვიდეს? შესაძლებელი თეორიულად არის, თუმცა პრაქტიკულად არა, იმიტომ რომ ეს ამ აეროპორტს ყავს ფლობელი, ეს არის კერძო აეროპორტი. შესაბამისად, ჩვენ ამ აეროპორტის ყიდვაზე ან გაყიდვაზე არ საუბრობთ. იყო ლაპარაკი და სამუშაო შეხვედრების რეჟიმში განიხილებოდა, ხომ არ შეიძლება რომ სახელმწიფოს დახმარებით, ამ შემთხვევაში აეროპორტების გაერთიანების დახმარებითაც მოხდეს გარკვეული ტიპის შიდა რეისების სუბსიდირება, მაგალითად თელავიდან ბათუმის მიმართულებით, თუმცა ამ აეროპორტს დღეს აქვს ინფრასტრუქტურული გაუმჯობესების საჭიროება, მათ შორის ასაფრენ დასაფრენი ზოლის მიმართულებით და რახან ეს არის კერძო აეროპორტი, ჯერ კონკრეტული ხედვა მე პატრონისგან თუ როგორ უნდა მოხდეს ეს, როგორი უნდა იყოს ამაში ჩართულობა, თუნდაც ჩვენი ან ნებისმიერი სხვა სახელმწიფო უწყების, ჯერ საბოლოოდ არ არის განსაზღვრული და ესეთი სამუშაო შეხვედრები ჯერ კიდევ იმართება, თუმცა მოსახლეობა უნდა იცოდეს, რომ ეს
არ არის სახელმწიფოს ბალანსზე არსებული აეროპორტი, შესაბამისად სახელმწიფოს თუ არ მოიძებნება სწორი ფორმა, სახელმწიფოს რა თქმა უნდა გაუჭირდება კერძო კომპანიის ბალანსზე არსებული აეროდრომის დღეს ზოგადად აეროპორტების გაერთიანებისათვის საქართველოს არსებული აეროპორტებიდან გამომდინარე იმ ზრდად იმ გზავნაკადის გათვალისწინებითაც იმ მოთხოვნების თქვათ მუდმივი ზრდადობის გათვალისწინებითაც რაც ზოგადად არსებობს აეროპორტების მეთოდით, თავარი გამოწვევა თქვენთვის როგორც ხელმძღვანელისთვის რა რჩება? იმიტომ რომ ბევრი პროექტი არის დაანონსებული, ბევრ თემაზე ველოდებით პასუხს, მაგრამ ეს ყველაფერი მიმდინარეა. თქვენთვის რა არის ამოსავალი წერტილი, რომ აი რაღაცა კონკრეტული თარიღისათვის გინდათ რომ ეს იყოს მიღწეული საერთო სურათიდან გამომდინარე? ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ჩვენ ბოლო წლებში საქართველოს რაც შეძლო, რომ ტენდენცია შექმნა, თან ზარდი ტენდენცია შეიქმნა გზავნაკადის და მათ შორის რა თქმა უნდა ტურისტების მიმართულებით, ეს ტენდენცია უნდა გაიზარდოს და შენარჩუნებული იყოს ეს დის ტემპიც. ამისათვის მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი აეროპორტები ერთის მხრივ ოპერირების ნაწილში მზად იყვნენ გზავნაკადის მისაღებად და ამავდროულად უფრო დიდ ჭრილში თუ შევხედათ, მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს კიდე გააუმჯობესოს ფუნქცია, რომ ის იყოს რეგიონის ცენტრი, მათ შორის ავიაციის მიმართულებით და ჩვენ კონკრეტულად საქართველოსზე არ ვისაუბრეთ, თუმცა უკვე ვისაუბრეთ თქვენ ეთერში ქუთაისის მიმართებაში. გეოგრაფიულად რომ შევხედოთ, ქუთაისი არის და მომავალში კიდე უფრო დიდ ფუნქციას აიღებს იმისათვის, რომ რეგიონში წვდომა დაბალბიუჯეტიან რეისებთან იქნება ქუთაისის გავლით ასევე რეგიონის მაცხოვრებლებისთვისაც. და ჩამოთვალეთ ის ქვეყნები, ეს დღეს არის 27 რეისი, წელს არის 27 რეისი, ჩვენ ძალიან მალე დავამატებთ ახალ რეისებს და ეს ფუნქცია და ეს შინაარსი კიდევ უფრო გაიზრდება. ამას აქვს კონკრეტული პოლიტიკური, მაგრამ რა თქმა უნდა ეკონომიკური ეფექტიც. ადამიანები, მაგალითად უსტომხედან აზერბაიჯანიდან, აღმოსავლეთ თურქეთიდან, ჩრდილოეთ რუსეთიდან ქუთაისის გავლით დაიწყებენ ფრენას, ეს ნიშნავს, რომ მეტი მათგანი შემოვა საქართველოში და გაჩერდება ან თბილისში, ან ქუთაისში, საქართველოს ნებისმიერ ადგილას. იმიტომ რომ სტატისტიკა როგორც გვიჩვენებს, ესეთი ადამიანები არ მიდიან პირდაპირ აეროპორტში, საზღვრის გადაკვეთის შემდეგ ისინი რომელიმე წერტილში ერთ ღამეს მაინც ათენებენ და ეს ხდება ორივე მიმართულებით, როგორც წესი გაფრენის და ჩამოფრენის დროსაც. ეს ნიშნავს, რომ ქუთაისის ავიაციის მიმართულებით განვითარება იწვევს ტურისტების რაოდენობის ზრდასაც და რა თქმა უნდა ეს ტურისტები გაჩერების დროს რა თქმა უნდა მეტკუთხა. და ბოლო კითხვა ჩემგან, არ ვიცი, მაგრამ გეთ აქვს, პრემიერმა ამერიკაში ყოფნის დროს რამდენიმე დღის წინ თქვა, რომ აქტიურად მიდის მუშაობა, ადრეც იყო ამაზე საუბარი, რომ შეერთებულ შტატებთან იყოს პირდაპირი ფრენები. ეს მნიშვნელოვანი თქვა პოლიტიკური გადასაწყვეტი საკითხი არის და ძალიან ბევრი სამუშაო საჭიროებს, მაგრამ აეროპორტების გაერთიანების მხრიდან რა ჩართულობა არსებობს ამ თემასთან დაკავშირებით და რა თქვა პოტენციალი გვაქვს. ეს შეიძლება იყოს თქვა ქართული კომპანიის ამ მიმართულებით მუშაობის გაგრძელება, რომელიმე ქართულმა კომპანიამ შეიძლება ასეთ გრძელ რეისებზე აიღოს პასუხისმგებლობა და ამაში არიან თუ რა ჩართულები და ზოგადად თქვენ როგორ ხედავთ ამ შესაძლებლობას, რა შეიძლება იყოს აეროპორტების მხრიდან გაკეთებული იმისათვის, რომ ეს სურვილი და კარგი შესაძლებლობა გამოვიყენოთ? რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება პოლიტიკურ ჭრილშიც და ეკონომიკურ ჭრილშიც თუ პირველად საქართველოში დაიწყება პირდაპირ რეისების შესრულება საქართველოდან ამერიკის მიმართულებით. ამერიკას როცა ვლაპარაკობთ, ყველაზე დიდი შანსი და ალბათობა აქვს ნიუ-იორკს. როგორც გეოგრაფიულად, ხო, ყველაზე მოკლე ავიარეისია, ამავდროულად მეტი არის ინტერესი ნიუ-იორკიდან საქართველოს და საქართველოდან ნიუ-იორკის მიმართებაში, თუნდაც იმიტომ, რომ მეტი საქართველოს მოქალაქე, ყოფილი მოქალაქე ცხოვრობს ნიუ-იორკის შემოგარენში და თვითონ ნიუ-იორკში. რაც შეეხება რეისებს, ავიაციის ნაწილში ამერიკაში რეისის დაწყება ყველაზე რთულია თვითონ ტექნიკურად, როგორც აეროპორტების ნაწილში, ასევე ავიაკომპანიების ნაწილში. პროცედურა არის შემდეგნაირი, რომ ჯერ განაცხადი კეთდება, თუ რომელი ავიაკომპანია აპირებს რეისის დაწყებას და ამერიკის მთავრობა, ოფიციალური სტრუქტურები ამის შემდეგ იწყებენ ორი მიმართულებით მუშაობას. ეს არის თვითონ ავიაკომპანიის ეგრეთ წოდებული აკრედიტაცია, რომ მათ მიიღონ ნებართვა, რომ ამერიკის ტერიტორიაზე იფრინონ და ამავდროულად იმ აეროპორტის აკრედიტაცია, რომელიც საიდანაც გაფრინდება მგზავრი ამ მიმართულებით.
შესაბამისად, როგორც უკვე თქვენ ახსენეთ, რამოდენიმე მიმართულებით მიდის ამაზე მუშაობა. პირველ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ავიაკომპანიის იდენტიფიცირება. სწორედ აქედან იწყება ყველა ის პროცედურის გავლა, თუ რომელი ავიაკომპანია დაიწყებს ამ რეისებს, მოხდება ამის მიმართვა ამერიკის შეერთებული შტატების შესაბამის სტრუქტურებთან და შემდეგ ეს პროცედურები დაიწყება როგორც აღნიშნა, როგორც ავიაკომპანიის ასევე ამ ავიაკომპანიას თუ მათ შორის ჩვენც, მათ შორის პრემიერი და ოფიციალური დელეგაცია ამერიკაში იყო და იქაც გაიმართა შეხვედრები და არ გამორიცხავ, რომ ქართული ავიაკომპანიაც დაინტერესდეს რომელიმე ამ მიმართულებით. არ არის მარტივი პროექტი, საკმაოდ დიდი გამოწვევაა, იმიტომ რომ ბორტი, რომელიც იფრეს საქართველოდან ამერიკის მიმართულებით ამ შემთხვევაში არის საკმაოდ დიდი, იმიტომ რომ ეს არის ტრანსატლანტიკური საჰაერო ხომალდები, შესაბამისად მეტი ადგილები აქვს და ამ ადგილებს შევსება უნდა ეკონომიკური კუთხითაც და გარკვეული პროცედურებიც არის, როგორც უკვე აღნიშნეთ, ოფიციალურ ნაწილში. სატვირთო ტერმინალზეც გითხავთ ქუთაისში, გეგმება თუ არა და ამით დავასრულოთ. ჩვენ განვიხილავთ ამ შესაძლებლობასაც. ზოგადად სატვირთო მიმართულებით საქართველოს აქვს ერთი ჩვენ და სამწუხაროდ მნიშვნელოვანი პრობლემა. თვითის ჩამოტანა ტენდენცია იზრდება. საქართველოდან ექსპორტის მიმართულებით საკმაოდ შეზღუდულია ეს პროდუქცია, რომელიც საერთოდ გადის საქართველოს ქვეყნიდან ექსპორტზე და კიდევ უფრო შეზღუდულია ის საექსპორტო პუნქტები, რომელიც ავიაციით შეიძლება გავიდეს საქართველოდან. შესაბამისად, ჩვენ ამავდროულად ვემუშავებით სხვადასხვა დიდ საჰაერო გადამზიდავებს იმისათვის, რომ საქართველოში, ამ შემთხვევაში კონკრეტულად ქუთაისში განიხილონ, რომ შეიქმნას მათი ლოჯისტიკური ცენტრი, სადაც სხვადასხვა გზებით და სხვადასხვა რეისებით ჩამოიტანენ და ასაწყობენ და გადაამუშავებენ გარკვეულწილად და გააგზავნიან სხვადასხვა მიმართულებით, იმიტომ რომ როგორც უკვე აღნიშნე, საქართველოდან ექსპორტის მიმართულება საკმაოდ მცირეა და საჰაერო გზით გატანილი ექსპორტის სპეციფიკა კიდევ უფრო ამცირებს ამ შესაძლებლობას, შესაბამისად ჩვენ სხვა გზებითაც ვცდილობთ ამ ხალხის და რაც შეეხება სამგზავრო ტერმინალს, იგეგმება თუ არა გაფართოვება და როდისთვის? ქუთაისის აეროპორტში ტერმინალის გაფართოვება დაწყებულია, შენობა აშენებულია, გადახურულია და შეფუთულია. 2020 წელს ჩვენ გვექნება უკვე ახალი ტერმინალი, რომელიც 4-ჯერ გაზრდის გამწარუნარიანობას. დღეს თუ 300 ადამიანს შეგვიძლია ერთდროულად მოემსახუროთ ქუთაისის აეროპორტში. ტერმინალის გახსნის შემდეგ ეს რიცხვი 4-ჯერ, ანუ 1200 მგზავრამდე გაიზრდება ერთდროულად გატარების შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. გიორგი ჩოგოაძე, საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში სტუმრად და საუბრობდით ქართულ ბაზარზე ავიაციის სიახლეებზე, გამოწვევებზე და პერსპექტივებზე. მადლობა მას კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის.